რამდენად სრულყოფილად აქვთ მედია საშუალებებს სასამართლოს ხდომების გადაღების საშუალება? საკითხზე კვლევას დღეს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია გამოაქვეყნებს. ზოგადად ორგანიზაციას ხდომებზე მედიის დასწრების შესახებ გადაწყვეტილებას დადებითად აფასებს, თუმცა აქვთ შენიშვნებიც. კერძოდ, ყველა მედია საშუალებას არ აქვს საერთო მაუწყებლის ლიცენზია, რის გამოც მათ პროცესის გაშუქების უფლება არ ეძლევათ. კვლევის პრეზენტაციას ახალგაზრდა იურისტები სასტუმრო ქორთიად მერიოჩი პირველ საათზე გამართავენ. ეს არის მნიშვნელოვანი წინ გადადგმული ნაბიჯი სასამართლო ხელისუფლების გამჭვირვალობისა და ანგარიშვალდებულების მიმართულებით და ამიტომ ჩვენ თასახად დადებითად ვაფასებთ განხორციელებულ საკანონმდებლო ცვლილებას. თუმცა ჩვენ შევისწავლეთ ამ ნორმებით სარგებლობის პრაქტიკა, თუ როგორ სარგებლობენ ამ ნორმებით სხვადასხვა მედია საშუალებები საქართველოს სხვადასხვა სასამართლოებში და კვლევის შედეგად გამოვლინდა რიგი ხარვეზები. მიგვაჩნია, რომ ამ ხარვეზების აღმოფხვრის მიზნით მიზანშეწონილია განხორციელდეს რიგი საკანონმდებლო ცვლილებები.